მოგესალმებით, მე ვარ ია ანთაძე და დღეს ვეფხისტყაოსანზე ვილაპარაკებ. სანამ თავარ სათქმელზე გადავალ, ტრადიციულად გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი, ზღარბის არხი და ამით დაგვეხმაროთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს ჩვენი პლატფორმა. დღეს ვეფხისტყაოსნის ერთ ეპიზოდზე ვილაპარაკებ, სადაც პოემის მთავარი გმირები, ტარიელი და ავთანდილი, ერთმანეთს უპირისპირდებიან და უპირისპირებენ საკუთარ სიმართლეს. ავთანდილი სიცოცხლის სასარგებლოდ, ხოლო ტარიელი სიკვდილის გასამართლებლად. ამ ეპიზოდის თანამონაწილეა ასმათიც, რომელიც ვიცით, რომ ტარიელთან ერთად გამოქვაბულში ცხოვრობს და მის ტანჯვას იზიარებს. ადრე გიამბეთ ტარიელის მიმართ მის ერთგულებაზე, ახლა კი იმას გეტყვით, როგორ აღმოჩნდა ასმათი აი ამ მსოფლმხედველობრივი დაპირისპირების მონაწილე. სანამ თხრობას გავაგრძელებ, მანამ ვიტყვი, რომ მრავალი წლის წინ ლიტერატორ თამაზ კვაჭანტირაძეს ტელევიზიით მიყავდა გადაცემა, სადაც ლიტერატურაზე და მათ შორის ვეფხისტყაოსანზეც მსჯელობდა. ეს გადაცემა ძალიან პოპულარული იყო და მახსოვს, რომ ერთი საუბარი მიეძღვნა პოემის ორ სტრიქონს, რომელიც თავისი შინაარსით სრულად უპირისპირდება ერთმანეთს და აი განიხილავდა ბატონი თამაზი ამ ორ სტრიქონს, რატომ არის რომ ესეთი საპირისპირო შინაარსის სტრიქონები გვხვდება ერთ პატარა მონაკვეთში და იმდენად პოპულარული გახდა ეს ორი სტრიქონი და მათი განხილვა, რომ თუ სწორად მახსოვს, შემდეგ მისაღებ გამოცდებზე აბიტურიენტებსაც ეკითხებოდნენ ზოგჯერ, რომ აბა ამ სტრიქონებზე რა სიტყვითო, თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ, თქვენ რა აზრი გაქვთო. აი ერთმანეთის საპირისპირო ეს ორი სტრიქონი. პირველი, რაც არ აგწადდეს, იგი ქმენ. ნუზდევ წადილთა ნებასა. ანუ რას გვეუბნება ეს სტრიქონი, რომ რაც არ გინდა ის გააკეთე, შენს გულის თქმას ნუ აყვები. და აი მეორე სტრიქონი რას გვეუბნება, ჰკითხე ასსა, ქმენ გულისა, რა გინდრა ვინ გივაზიროს. ესე იგი რაო, კი ბატონო ას ადამიანს კითხება, რომ ბოლოს მაინც ის გააკეთე, რასაც შენი გული გეტყვისო. ესე იგი რა გამოდის, რომ ერთი მხრივ წერია გულის თქმას არ აყვეო და მეორე მხრივ წერია მხოლოდ გულს მოусმინეო. თამაზ კვაჭანტირაძე და მისი განმარტებები იმიტომ გამახსენდა, რომ ეს ორი მართლაც ერთმანეთის საპირისპირო შინაარსის მქონე სტრიქონი პოემის იმ ეპიზოდში წერია, რომელზეც დღეს ვილაპარაკებ. უფრო ზუსტად თუ ვიტყვი, ამ ეპიზოდის არსი სწორედ აი ამ ორ სტრიქონში არის თავმოყრილი და ალბათ უკვე მიხვდით, რომ პირველ ციტატას, რომელიც ამბობს, რომ ადამიანი თავის გულის თქმას არ უნდა აყვეს და ის უნდა გააკეთოს, რაც საჭიროა მიზნის მისაღწევად, ავთანდილი ამბობს, ხოლო მეორე ციტატას, სადაც ნათქვამია, რომ ადამიანმა მხოლოდ თავის გულს უნდა მოусმინოს, ამბობს ტარიელი, რომელიც არის ცხოვრები ტყეში გამოქვაბულში, სწორედ იმიტომ, რომ ღრმად მოусმინოს თავის გულს და ამითი ახლოს მივიდეს ღმერთთან. ამ ვრცელი შესავლის შემდეგ ვიტყვი, რომ დღეს ვისაუბრებ ვეფხისტყაოსნის იმ ეპიზოდზე, როდესაც ავთანდილი არაბეთიდან უკან დაბრუნდა გამოქვაბულში, იმისთვის, რომ მეგობარს სატრფოს მოძებნაში მიეხმაროს, დაბრუნდა და რას ხედავს ატირებულ ასმათს, რომელიც არის მარტო. ძალიან თბილად შეხვდებიან ერთმანეთს და მერე პატრონს რომ მოიკითხავს, ასმათი ეტყვის, რომ შენ რომ წახვედიო გამოქვაბულში ვეღარ გაჩერ და გაიჭრა და იმის მერე თვალით აღარ მინახავსო. ამის გაგონებამ ავთანდილი ისე შეაწუხა, თითქოს გულში ლახვარი ჩასცესო და ეს გული და ლახვარი პირდაპირ აქვს ნათქვამი შოთა რუსთაველს, მაგრამ რაც ამის შემდეგ მოხდება და რასაც ასმათს თავს დაატეხს, ასე ვთქვათ, ავთანდილი, კიდევ უფრო კაფიოდ გვიჩვენებს, კი რა მდგომარეობაში აღმოჩნდება ავთანდილი, როცა დაინახავს, რომ ტარიელი აღარ დახვდა. ქალსა ეტყვის, აჰადაო, ეგეთი მცა კაცი ნუა, იგი ფიცი ვით გატეხა, არ ვეცრუე, ვით მეცრუა, დერიქმოდა, რად მიქადდა, თუ მიქადდა, რად მიტყუა. ესე იგი, ესეთი კაციო, როგორ არის ფიცი, როგორ გატეხაო, მე არ მოვატყვე და მან როგორ მომატყვაო და
ამის შემდეგაც ავთანდილი არ წყვეტს საყვედურებს და აგრძელებს, რომ მე მის გარეშე სიცოცხლე არაფრად მიღირდაო და მან რას ვერ გაუძლო, ასეთი რა გაუჭირდა, რომ მე დავავიწყდიო. და აი აქ ერთვება ასმათი თავისი სიბრძნით, თავის ფუნქციით და რა თქმა უნდა, ქალს ერთი მხრივ ესმის რამხელა სიმართლეა და რამხელა უპირატესობა არის ავთანდილის საყვედურებში და მეორე მხრივ ის მართლაც ძალიან კარგად ესმის მას და აცნობიერებს ტარიელის მდგომარეობასაც და აი ასმათის აი ამ ორ მხრივ პოზიციაში ჩვენ დავინახავთ როგორც ავთანდილის ისე ტარიელის მოტივების დაცვას და ეს თითქოს შეურიგებლის შერიგებას ცდილობს ასმათი, მაგრამ აი ამ ცდილობაში სრულად ჩანს მისი სიბრძნეც და მისი ადამიანობაც. აი რას ამბობს ქალი? მართალი ხარო, როცა ეს ამბავი გულს გიმძიმებსო, მაგრამ სამართლიანად ვიტყვი და ნუ გამსჯიო. გული არ ჭირდება ფიცის და პირობის შესრულებასო? გული დაკარგული აქვს ამ ადამიანსო და მხოლოდ სიცოცხლის შემოკლებას ელოდებაო და ამას მოსდევს ცნობილი სტროფი, რომელსაც ამბობს ასმათი იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგად განმარტოს ტარიელის მდგომარეობა. გული, ცნობა და გონება ერთმანეთზე დაჰკიდიან. რა გული წავა, იგიცა წავლენ და მისკე მიდიან. უგულო კაცი ვერ კაცობს, კაცთაგან განაკიდია. ასმათის მთელი მოტივაცია რას ეყრდნობა? მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ტარიელს აქვს გული დაკარგული და ამიტომ მას გონებაც არ მოეკითხება. თან იმეორებს, რომ მე ვიციო რა მდგომარეობაშია, მე ვხედავ რა ცეცხლი წვავს და კი ხარ მართალი რომ ემდურიო, მაგრამ ენა ვერ აღწერს მის მდგომარეობასო. მისი მსგავსი სასჯელი ადამიანს კი არა, ქვასაც შეაძრწუნებდაო და მდინარეს ეყოფოდა, რაც მას ცრემლის დენიაო. და ამის შემდეგ ამბობს ესეთ სტრიქონს, თვით რაც აბრძანოთ მართალ ხართ, სხვა სხვისა ომსა ბრძენია. საყვედურის მოტივი ჩანს ამ ფრაზაში, რომ კი შენი სიმართლით მართალი ხარ, მაგრამ მისი სიმართლეც არსებობს. აი ეს ჩანს ამ ფრაზაში და ამის შემდეგ, როდესაც აი ტარიელის დასაცავად თქვა ეს სიტყვები ასმათმა, მან დააყოლა, რომ სანამ წავიდოდაო, მანამ მითხრაო, რომ სიტყვას არ გავტეხ და ამ არემარეს არ მოვშორდები, სადღაც ახლოს ვიქნები და რომ მოვა მომძებნოსო და თუ მკვდარს ნახავს დამმარხოსო და თუ ცოცხალს ნახავს გაუკვირდეს, რომ ცოცხალი დავხვდიო. ავთანდილი შეწუხდება, რა თქმა უნდა მიხვდება თავის სიჩქარეს, სიფიცხეს, ჯერ ერთი მიხვდება ასმათის აი ამ ნათქვამს, როცა ის ეუბნება, რომ სხვა სხვის ომში ბრძენი არისო და მეორეც მიხვდება, რომ ტარიელს სულაც არ დავიწყებია თავის მეგობარი და რაღაც პირობით გავიდა სახლიდან და ამის შემდეგ ეთქვარად ბოდიშსუხდის ასმათს და ეუბნება, რომ მართალი ხარო, მაგრამ ნუ გამკიცხავ მისი საყვედურებისთვის, იმიტომ რომ ნახე რა გზა გამოვიარეო და შემდეგ უამბობს, როგორ გაუჭირდა სამშობლოდან დაბრუნება, როგორ გაუჭირდა სატრფოს მიტოვება, მეფის დაყოლიება, ბოლოს როდესაც თავის გამზრდელი ვერ დაიყოლია, როგორ გამოეპარა მას და აი რამდენი დაბრკოლება გადალახა იმისთვის, რომ ტარიელთან დაბრუნებულიყო და მოვიდა და ის კიდევ არ დახვდა და ამიტომ ვარო გაწრილებული და სახე, ამიტომ ჩავამტირის, ნუ დამძრახავ. აი მას ეუბნება ასმათს ავთანდილი. ამ დიალოგის შემდეგ ავთანდილი მიდის მეგობრის მოსაძებნად და 3 დღე ეძებს და შემდეგ მართლაც პოულობს, მაგრამ პოულობს რა მდგომარეობაში? გონდა კარგულს, სახეარეულს, თავგადაგლეჯილს, ხედავს რომ ერთ მხარეს ხმლით მოკლული ლომი წევს, მეორე მხარეს მიწაზე დანარცხებით მკვდარი ვეფხვი წევს და აქ აღარ გავაგრძელებ სიტყვას, უბრალოდ გეტყვით, რომ ზუსტად ამ ეპიზოდში რუსთაველი ორჯერ ამბობს ავთანდილთან დაკავშირებით, რომ მანო ცრემლი მოწურნა თვალთაგან,
ცოტა დრე მოაცნობილაო. აი ამ ჟესტზე თვალთაგანცრემლის მოწურვა რას ნიშნავს და მოცნობილებასთან ეს როგორ არის დაკავშირებული, მე წინა გადაცემაში ამაზე ვცლად ვილაპარაკე. ახლა ნამდვილად სიტყვას აღარ გავაგრძელებ, უბრალოდ იმას ვიტყვი, რომ იმის შემდეგ რაც ეს თვალთაგანცრემლი მოწურნა და მოაცნობილა ავთანდილმა ტარიელი, მან იცნო მეგობარი, წამოჯდა, გადაეხვია აკოცა და უთხრა, რომ აი ძმაო, ჩემი სიტყვა შევასრულე, ახლა მომეცი საშუალება, რომ მოუკვდე მშვიდად და სანამ მოუკვდები, ხელი თავს ვიცე და ნუღაშე მაწუხებო ფაქტობრივად ეუბნება და რომ მოუკვდები, მე დამმარხე ჩემს ხედარს მხეცებს ნუ დაუტოვებო. ესე იგი, აი აქ იწყება აზრების და პოზიციების გაცვლა ერთმანეთთან, რისთვისაც ეს ეპიზოდი მნიშვნელოვანია, მაშინაც კი, როდესაც სკოლაში ასწავლიან ვეფხისტყაოსანს და მასწავლებლებს ძალიან ცოტა დრო აქვთ ამ დიდი ნაწარმოების სწავლებისთვის და ცდილობენ, რომ ყველაზე მთავარზე გაამახვილონ ყურადღება, მაგრამ ამ ეპიზოდს გვერდს არ უვლიან, მაგრამ თუ სწორად ვიცი, ამ ეპიზოდს ასწავლიან, როგორც იმის ნიმუშს, თუ როგორი არის ავთანდილის სიტყვის ძალა. რა თქმა უნდა, ამ ეპიზოდში სიტყვის ძალა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთმანეთს უპირისპირებენ არგუმენტებს ავთანდილი და ტარიელი, მაგრამ სწორედ ამიტომ ავთანდილის სიტყვის ძალა კი არის მნიშვნელოვანი. ორივე სიტყვის ძალა ძალიან მნიშვნელოვანია და ამის საჭიროება დგება, იმიტომ რომ ტარიელი, როგორც უკვე გითხარით, ავთანდილს ეუბნება, რომ თავი დაანებოს და მიცეს საშუალება, რომ წყნარად მოკვდეს და რა თქმა უნდა, ავთანდილი არაპირებს ხა რომ ეს დაუთმოს ტარიელს და ეუბნება სწორედ თავის არგუმენტებს იმის სასარგებლოდ, თუ რატომ უნდა იცოცხლოს მან და შემდეგ ტარიელი ეუბნება მის საპირისპირო არგუმენტებს, რატომ აღარ უნდა იცოცხლოს და აი ამ პატარა 15 სტროფიან მონაკვეთში სწორედ არის თავმოყრილი მთელი აი ხატრული მნიშვნელობა ამ ნაწარმოების გმირების და მხატვრული ფუნქცია. ერთი გმირი როგორც სიცოცხლის დამამკვიდრებელი გმირი და მეორე გმირი როგორც სიცოცხლის უარმყოფი გმირი და ამ 15 სტროფში ხო ეს თავმოყრილია და იმ ორ სტრიქონში რითიც დავიწყე დღეს გადაცემა, ეს კიდევ უფრო კონცენტრირებულად არის ნათქვამი მათი პოზიციები. ეხლა მინდა რომ მაინც ძალიან სწრაფად გავიარო ორივეს არგუმენტები, ჩამოგითვლით უბრალოდ რას ეუბნება თავიდან ავთანდილი ტარიელს. ვინ არ ყოფილა მიჯნური? შენს გავსად ვინ იქცევა? თუ ბრძენი ხარ, მამაცი იყავი, ჭირში გამაგრდი, მინდორში სიარულით და მხეცებს შორის ცხოვრებით, ტირილით, წადებს როგორ აისრულებ? თუ სიცოცხლეს მოიძულებ, ვისთვისაც კვდები, მას როგორ შეხვდები? ბარდი უეკლოდ ვის მოუკრეფია? ბარდმაც კი იცის, რომ რაც ძვირფასია, ადვილად არ მოიპოვება და ამიტომ აქვს ეკლები და შენ ჭირის უნახაველ ხინს როგორ მოიმკი? საწუთროს რატომ ემდური? რა გაუკეთებია შენთვის ისეთი, რაც სხვისთვის არ გაუკეთებია? ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ ავთანდილი ტარიელს კითხვითი წინადადებებით ელაპარაკება, ეს არ არის არც რიტორიკული გამონათქვამები და არც რიტორიკული კითხვები, ელოდება პასუხს მეგობრისგან და ამ პასუხს მიიღებს და ამ პასუხშიც არაფერი ახალი არ არის და უცნობი ჩვენთვის. აი რას ეუბნება, ძმაო, რა გითხრა? არც ლაპარაკი შემიძლია, არც შენი მოსმენა, რადგან სიყვარულისგან ვარ გაგიჟებული. ჩემი სასჯელის მოთმენა მეტისმეტად ადვილად ხომ არ გეჩვენება, მაგრამ სიკვდილი მიახლოვდება და ჩემი სიხარულის დრო მოდის. ამ ქვეყნად გაყრილი მიჯნურები იმ ქვეყნად შევიყრებით და გავიხარებთ და ცოცხალიც რომ დავრჩეო, ასე სიყვარულისგან გაგიჟებული რაში გჭირდებიო? ბრძენიო რომ მეუბნები, რა ბრძენი, ვინ ბრძენიო? სიყვარულისგან გაგიჟებული ადამიანსო, სიბრძნეს როგორ მთხოვო? მაგლაპარაკს აზრი მაშინ ექნებოდა გონზე რო ვიყო და მე კიდე სიკვდილს ველოდებიო და არათუ ველოდები გახარებული მივდივარ ჩემი მიჯნურისკენო. აი ეს არის მისი პოზიცია, ტარიელის პოზიცია. როგორც ვთქვი, ეს ეპიზოდი არის სიცოცხლის დამკვიდრების და სიცოცხლის უარყოფის
ერთგვარი კონცენტრირებული დაპირისპირება და ბოლოს რა თქმა უნდა ავთანდილი აჯობებს ტარიელს თავის გამჭრიახობით არა სიტყვის ძალით არც ერთი არ ჯობნის მეორეს იმიტომ რომ ორივეს თავის სიტყვა აქვს, ორივეს თავის სიმართლე აქვს და ორივეს სიმართლე არის ძლიერი სიმართლე მაგრამ გამჭრიახობით ჯობნის ავთანდილი ვიცით ჩვენ რომ თუ ის ნახავს რომ 1000 გზა არ ჭრის მოძებნის ყოველთვის 1000 მეერთეს და ეს 1000 მეერთე იყო ხა რომელიც მოძებნა და უთხრა რომ აი თითქოს დაუთმო და უთხრა რომ კარგიო თუ უნდა მოკვდე მაინც და მაინც მოკვდიო მეტი მე არაფერი არ შემიძლიაო მაგრამ ამდენი ჭირი მინახავსო ამხელა გზა გამომივლიაო და ცხენზე ამხედრებული მაჩვენე ბოლოს შენი თავი ისე მოკვდებიო რომ ეს არ ვნახო და ამაზე უარს ვეღარ ეტყვის ტარიელი რა თქმა უნდა და ამხედრდება მართლაც და ასე ცხენით მიდიან ლაპარაკობენ და ამის შემდეგ ეუბნება ავთანდილი რომ გამოქვაბულშიო ასმათი გელოდებაო და თავდადებული ადამიანია შენთვის და შენი სატრფოსთვისო ამდენი ჭირი უნახავ შენთან ერთადო და ისე როგორ უნდა მოკვდეო რომ ამ ადამიანს არ შეხვდეო და დაიყოლიებს ერთი სიტყვით ტარიელს რომ მოინახულოს სიკვდილის წინ ასმათი და აი ასე სინამდვილეში მოაბრუნებს სიცოცხლისკენ ტარიელს კიდევ ერთხელ გადაარჩენს და როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ავთანდილი ჩვენთვის არის სამაგალითო გმირი ამ ეპიზოდშიც მისი ქცევა, მისი ჭკვიანური გამჭრიახი ქცევა გვიბიძგებს სწორედ იქით რომ ეს გმირი განსაკუთრებულად გვიყვარდეს და განსაკუთრებულად სამაგალითოდ მიგვაჩნდეს. აი ამ პატარა ეპიზოდზე იმიტომ შევჩერდი რომ სწორედ ეს ეპიზოდი კრავს სამყაროს მიმართ აი მორ დამოკიდებულებას რაც არის შემავსებელი ფაქტობრივად ეს არის დასავლური ხედვა სამყაროს და აღმოსავლური სიცოცხლის დამამკვიდრებელი და სიცოცხლის უარმყოფელი და ამავე ეპიზოდში შემოდის ესე იგი ასმათი როგორც უკვე გითხარით ეს არის ახალი აქ რო შემოდის ასმათი რომელიც არის ამ შუალედური პოზიციის გამტარებელი რომელსაც სიცოცხლის დამკვიდრების უპირატესობაც ესმის ძალიან კარგად, მაგრამ სიცოცხლის უარმყოფელ გმირსაც ამართლებს და ასმათის მსჯელობა იმას გვიჩვენებს, რომ ამ ორი გმირის სიმართლე ერთმანეთს კი არ გამორიცხავს, პირიქით ერთმანეთს ავსებს და ერთმანეთს ესადაგება. საბოლოოდ სწორედ ეს ორი სიმართლე ქმნის ახალ სამყაროს. ოღონდ ეს ორი სიმართლე ერთად. ამის შესახებ მე ადრეც ვისაუბრია და შემდგომში შემაჯამებელ გადაცემაში რა თქმა უნდა კიდევ მომიწევს ამ ახალ სამყაროზე და მის შემქმნელ ფაქტორებზე ლაპარაკი და ამ თემას შემდეგ კიდევ დავუბრუნდები. დღეს ამით დავასრულებ ვეფხისტყაოსანზე ლაპარაკს, შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით და გიტოვებთ ტრადიციულ თხოვნას რომ გამოიწეროთ ჩვენი ანუ ზღარბის არხი და რა თქმა უნდა ასევე ტრადიციულად ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც ჩემთან ერთად ხართ.